მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო, მიესალმები ჟურნალისტებს, აპარატის თანამშრომლებს. დღეს არის 2012 წლის 13 თებერვალი, ორშაბათი, შესაბამისად გვაქვს გეგმიური ბიუროს სხდომა. Როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი რეგლამენტის მიხედვით წინა სამშაბათს ბიუროთი გავხსენით საგაზაფხულო სესია, ამიტომ უკვე საგაზაფხულო სესიის ფორმატით მიდის მუშაობა და ხვალიდან დაიწყებს პარლამენტი პლენარული სხდომის ფორმატით მუშაობას, ამიტომ ხვალ გვექნება საგაზაფხულო სესიის პირველი პლენარული სხდომა. დღის წესრიგთან დაკავშირებით გარკვეული საკითხები დღის წესრიგში უკვე არის, თუმცა ბუნებრივია, რომ ჯერჯერობით საკითხები არც ისე ბევრია, იმის გამო, რომ პირველი პლენარული სხდომა, მეკითხოთ კომიტეტებსაც, ინიციატორებსაც, ვისაც გინდათ საკითხების შემოტანა, დროულად მოამზადეთ, დროულად შემოიტანეთ და შევეცადოთ, რომ დროულად დავასრულოთ ყველა ის საკითხი, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გადავედით საარჩევნო ციკლში, უფრო სწორად საგაზაფხულო სესია ბუნებრივია დასრულდება ისე, როგორც გათვალისწინებულია რეგლამენტით და შემდეგ უკვე საშემოდგომო სესიაში, სესიის მუშაობაში ბუნებრივია დანიშნული არჩევნები შეიტანს ცვლილებებს. ამიტომ სასურველია ყველაფერი დავასრულოთ გაზაფხულზე და გთხოვთ კომიტეტებსაც და ინიციატორებსაც, რომ დროულად შემოიტანოთ ინიციატივები. ის რაც წარმოდგენილი და მზად არის, ხვალგან ვიხილავთ და შემდეგ ალბათ მეორე სხდომა გვექნება პარასკევს და ამ კვირაში ვიმუშავებთ ორი სხდომის ფორმატით. რამდენიმე საორგანიზაციო საკითხიც არის, რამდენიმე დეპუტატმა, ასე ვთქვათ, შეიცვალა საკუთარი პოლიტიკური დისლოკაციის ადგილი და შემდეგ უკვე საორგანიზაციო საკითხებში ამ თემებსაც გავივლით.